2008 წლის აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული მეომრების ხსოვნას პატივი მიაგეს რუსთავში რუსთავის მერმა და საკრებულოს თავმჯდომარემ ქალაქის სხვა ხელმძღვანელებთან ერთად 2008 წლის აგვისტოს ომში და 2004 წელს სამაჩაბლოში ერაყებული დაპირისპირების დროს დაღუპული ჯარისკაცების საფლავები გვირგვინით შეამკეს. 2008 წლის აგვისტოს ომის დროს რუსთაველი ჯარისკაცები ვახტანგ გზირიშვილი, კახაბერ დავგორაშვილი, გიორგი ჯავახიშვილი, ლევან იოსებიძე და ბესი კაპანაძე ცხინვალის მიმდებარე ტერიტორიაზე საბრძოლო მოქმედებების დროს გარდაიცვალნენ. 2008 წელს ამ დღეს დაიღუპა ქართველი გმირები, რომლებმაც თავიანთ სახელს უკდაფოს, მათ შორის იყო ჩვენი ბიჭებიც. ავიცი, ჩვენი ხა საფლავზე ვიყოფით ილიას წილავს თავის არით. უფალმა შევენდოთ მათ, მათ კარგი საქმე გააწიონ არიან ჩვენი გმირები, ქართველი გმირები არიან და მათ თავიანთი სიცოცხლე ჩვენი ქვეყნის მთლიანობას და ერთიანობას შეწირეს, ეს დასაფასებელია. ჩვენ ყველას კარგად მოგეხსენება, რომ აგვისტოს ამ დაკავშირებული ეს პერიოდი, როდესაც ქვეყანა იყო განსაცდელში. ამან მოგვიტანა ჩვენის, რომ ჩვენ ყავს დაღუპული გმირები. ჩვენ ამ წუთას ვიმყოფებით ვახტანგ გზირიშვილის სახელობის ტაძარში, სადაც მიმდინარეობს წირვა და ჩვენ პატივს მივაგებთ მის ხსოვნას.